დაбе უფრო მეტხანს არიან კომპიუტერთან, თუ არსებობს რაიმე მეთოდი, გარდა მაუსისა და კლავიატურის დამალვისა, რომ მოვაცილოთ კომპიუტერებს ბავშვები, იქნებ ვინმე მიຊის და გაგვიზિયარეთ. რა თქმა უნდა, მოზრდები უფრო მეტხანს არიან კომპიუტერთან და უკვე ლეგიტიმურათ არიან კომპიუტერთან, იმიტომ რომ მათ უკვე სკოლაც წესა გაქვთ, ლექციებიც წესა, გაკვეთილებიც წესა. ინფორმაციის ერთადერთი საშუალებაა gaxda სოციალური ქსელი და ინტერნეტი და კომპიუტერი ურთერთობები ისე თქვათ კლასელი იქნება თუ მეგობრებთანაც ხოლო დამსაშუალებებით არის და რა თქმა უნდა ბევრი უფრო გაძნელებულია დღეს გამკლავება იმასთან დაქუე ამ დამოკიდებულებასთან ვიდრე ადრე იყო მაგრამ იმის გამო რომ ეს არის დაშვებული და იმის გამო რომ ეს არის უკვე ლეგიტიმური შესაძლებელია ბევრად უფრო ადვილი გახდეს მათთან მოლაპარაკება რომ აი თქვა დღის განმავლობაში რაღაცა საათი ის არის კომპიუტერთან რაღაცა პერიოდი მას აქვს ურთიერთობა სოციალურ ქსელთან და შემდგომში, огоნდეს აქტივობა ჩვენ უნდა შევთავაზოთ, ბავშვებს, ეს უნდა იყოს მოდი დავხატოთ, მოდი გამოვზეროთ, მოდი rwisaუბროთ, მოდი ვითამაშოთ, მოდი ვიცეკვოთ, მოდი ვიმღეროთ. ეხლა არის მაგალითად, გამოწვეები რაღაცა ზოგი მღერის, ოჯახური სიმღერები ჩაწერეს, ზოგი რაღაცა თქო, არ ვიცი, სხვა და სხვა ტიპის გამოწვეებია დღეს სოციალურ შეიძლება ესეც გაკეთდეს, თუ араდაм რაღაცა ვისაუბროთ, რაღაცა დავწეროთ და რაღაცა შევკნათ. ეს მესმის, რომ შეიძლება იყოს უფრო რთული, ვიდრე ჩვენ გონიათ, მაგრამ იმის გამო, რომ ყველანი სახში აღმოჩდით და იმის გამო, რომ შესაძავამისად საქმეც ნაკლებია, სამსახურიც არ არის, ჩვენი და თავი მოედანი ეხლა არის ურთიერთობა ურთიერთობები ერთმანეთთან და ეს შეგვიძლია მო აი ყველა ის ორმო მოავსოთ რომელიც აქამდე ქონდა და რა თქმა უნდა ეხლა მაუსის და კლავიატურის დამალვა არის უკიდურეს სიზომა რომ შესაძლებელია რაღაც ადдикციის გარკვეული ხარისხის დროს ადამიანსთვის გახდეს საჭირო, მაგრამ გამოიწוב შეუქცევად агреსიას იმ ბავშვი და შემდგომში და გაგვიჭirdება მათთან კომუნიკაცია და მეგობრობა და გაგვიჭirdება რომ რამზე მოგვისმინო. ალბათ ჯობია მაინც მოლაპარაკება მოახერხოთ მათთან. ეხა კომპიუტერულ თამაშებზე დამოკიდებულება თუ შეიძლება გადაეჩვიოს ადამიანები და როგორ. ყველაფერი შეუძლე ადამიანს, ადამიანის შესაძლებლობები არის ერთის ხუ უსაზღო და მეორის ხუ შემოსაზღური, რა თქმა უნდა, მაგრამ ის რომ თვითონ შეცვალოს დამოკიდებულება, თვითონ შეცვალოს თავისი ხცევა, ეს მხოლოდ არი ის სფერო რომელსაც ჩვენ ვაკონტროლებთ. არ არსებობს უამრავი რამ რაც ვერ ვაკონტროლებთ და ეს არის გარემო. გარემოში, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია გავავამდროლოთ ჩვენი თავი, ჩვენი დამოკიდებულებები გარემოსადმი. რა თქმა უნდა, კომპიუტერულ თამაშებში დამოკიდებულებაც არის ერთ-ერთი ცევიტი პატერნი, რომელიც არ არის ადვილი, იმიტომ რომ აი ჩვენ წინაპრებს უკვამთ, რომ შეუולהო რჯულზო მომткиცესია ეს ყველა რო თქვენთ. ჩვევაში გამჯდარი რამ ბიჰევიორიストები ჩვენ რა 21 ჯერო და ითქვათ არიან ავტორები რომის ჩვენ რომ 60 ჯერ ანუ 60 არის დაახლოებით სამ ორი თვე ხო 30 დღე 60 დღე რომ ადამიანმა ახალი ქცევი ტიპატერნები შეიმუშაოს ახალი რეპერტუარი შეიმუშაოს ოღონდ გააზრებულად რატომ რატომაკეთებს ის ამას რა არის ამის მიზანი მეტადო мотиваციის გარეშე ძალიან ძნელია რაიმე ახალი ქცევის წარმოშობა ხო და ეს ქცევა შემდ ვიმეოროთ და დავიმახსოვროთ. ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რეჟიმი, ძალიან მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული გაიდლაინები შექმნა, რა არის შემდეგ ვაკეთო და чем тავს ჩემი ვეთავს რაღაც ბონუსური სისტემა დაუწესო, თუ საკუთარ თავს ახებარ, თქვაऊं და რომ აი რაღაც ამას მოახერხებ და ეს ჩემთვის დიდი მიღწევა არის. მე თუ თქვათ 6 საათიდან ჩამოვედი პირობითად 3 საათზე და 3 საათიდან მე 1 საათზე მე თამაშს გulisખობ ახლა კომპიუტერულს და ნებისმიერ სხვა რამსაც ახება და რაღაცა გარკვეული ბონუს სისტემა შევმუშაო საკუთარი თავის მიმართ, ну იგივე შეიძლება შულებთან მიმართებაში და მოზარდებთან და ახალგაზრდებთან მე ძალიან მაღალი წარმოდგენის ვარ ადამიანზე და მის შესაძლებლობებზე და მას მეური ყველაფერი შეუძლია ის რაც მას ახება თვითონ და მის არჩევანს. იმიტომ რომ ადამიანი არის ماينც სცენარისტი და ავტორი თავის ცხოვრების და ის ირჩევს ისაკეთებს აბულო ჯამში არჩევანს როგორი ცხოვрос და რა იყოს მისთვის პრიორიტეტები.